სიამოვნებით მივესალმები ჩვენ სტუდენტებს ახალი მედია პორტალის საშუალებით. დარწმუნებული ვარ, ეს ახალი მედია საშუალება კიდევ უფრო გაზრდის სტუდენტების ჩაბმულობას საუნივერსიტეტო ცხოვრებაში, კიდევ უფრო ხილულს გახდის საუნივერსიტეტო ცხოვრების სხვადასხვა მხარეებს, ხოლო ადმინისტრაციას დაეხმარება სიახლეების შესახებ საინტერესო ფორმატში მიაწოდოს სტუდენტებს ინფორმაცია. მეცნიერებათა და ხელოვნების ფაკულტეტი, როგორც იცით, ერთ-ერთი ყველაზე მრავალფეროვანი ფაკულტეტია აკადემიური პროგრამების თვალსაზრისით, არა მარტო ჩვენს უნივერსიტეტში, არამედ მთელ ქართულ საუნივერსიტეტო სივრცეში. ამიტომ ის ლიბერალური განათლების მოდელის საშუალებით ჩვენ სტუდენტებს ძალიან ფართო არჩევანის საშუალებას აძლევს და ამით ვფიქრობ მის როგორც სასწავლო აქტიურობას წაახალისებს, ასევე მის გააქტიურებას საუნივერსიტეტო ცხოვრების სხვა მიმართულებითაც. წელს ჩვენ გვაქვს სასწავლო პროცესში ახალი სიახლე, ეს არის ახალი სასწავლო ფორმატი, ეგრეთ წოდებული რიზალტი, რაც ნიშნავს კვლევით სწავლებას და სწორედ ჩვენი პროფესორების დიდი ნაწილი უკვე ამ ახალი ფორმატით, პროფესორებს მიყავთ ამ ახალი ფორმატით სასწავლო კურსები და ეს სტუდენტებს საშუალებას აძლევს უფრო აქტიურად ჩაებან ფაკულტეტზე მიმდინარე და უნივერსიტეტში მიმდინარე ახალ კვლევით დინებებში. წელს ჩვენ ვფიქრობთ, რომ ეს წელი მივუძღვნათ ფაკულტეტის ადმინისტრაციის დევიზია ახლოს სტუდენტებთან და მივუძღვნათ როგორც აკადემიური, ისე ტექნიკური სერვისების კიდევ უფრო დახვეწას. ტექნიკური სერვისების თვალსაზრისით თქვენ უკვე იცით, რომ გადანაწილდა, სისტემა შეიცვალა ამ მომსახურების, გადანაწილდა ფაკულტეტებზე ეს მოვალეობები, რაც ხელს შეუწყობს ფაკულტეტების ადმინისტრაციის კიდევ უფრო სიახლოვეს სტუდენტებთან. ჩვენმა ფაკულტეტმა გადაწყვიტა ყოველ სამ თვეში ერთხელ გამოაცხადოს კონკურსი სტაჟიორებისათვის და ყოველ სამ თვეში ხუთი სტუდენტი, ვინც დაინტერესებულია განათლების ადმინისტრირების საკითხებითა და პროფესიული გამოცდილების მიღებით, ეს ხუთი სტუდენტი ჩააბას თანამშრომლებთან ერთად სწორედ აი ამ მომსახურების პროცესში. ეს ჩვენ საშუალებას მოგვცემს, რომ მუდმივად ვიცოდეთ სტუდენტების აზრი, პროცესებს ვხედავდეთ არა მხოლოდ ჩვენი კუთხით, არამედ სტუდენტების კუთხითაც და ვიცოდეთ მათი თვალსაზრისი იმისათვის, რომ ეს სერვისები კიდევ უფრო მეგობრული და მოხერხებული გავხადოთ სტუდენტებისათვის. ასევე მნიშვნელოვანია აკადემიური მხარის გასაუმჯობესებლად ახალი სიახლე იქნება არგუსში. აი სწორედ ახალი წლიდან თქვენ არგუსში ყველა სტუდენტს მიუვა ელექტრონული ანკეტა ყოველი სასწავლო კურსის დასრულების შემდეგ და თუ მოგიწოდებთ რომ არ დაიზაროთ და დახარჯოთ რამდენიმე წუთი მის შევსებაზე, ყოველი დაბრუნებული ანკეტა ჩვენ დაგვეხმარება როგორც ადმინისტრაციას, ისე პროფესორებს სასწავლო პროგრამების კიდევ უფრო გაუმჯობესებაში. ასევე მინდა სტუდენტებს მოგიწოდოთ, რომ ნუ დაკმაყოფილდებით მხოლოდ სასწავლო პროცესით, იყავით აქტიური სტუდენტური ცხოვრების ყველა მიმართულებით, იქნება ეს ჩვენს თეატრში სპექტაკლებზე სიარული, თუ იქნება ეს კლუბების ჩაბმა და კლუბების შექმნა და ფაკულტეტის ადმინისტრაცია გპირდებათ, რომ სტუდენტურ კლუბებს ყოველგვარ დახმარებას გაუწევს, რომ მათ ასე ვთქვათ საინტერესო და ესეთი დატვირთული, ასე ვთქვათ, სიახლეები და ღონისძიებები შექმნან სხვა სტუდენტებისათვის.